საკითხები გრძელდება აუდიტის სამსახურმა. დღეს კონსერვატული პარტიის ერთ-ერთი წევრი თამარ გიორგაძე დაიბარა. მას ფინანსური მონიტორინგის სამსახურის საარჩევნო შემოწირულობის განხორციელების გამო ედავება. გიორგაძის ადვოკატი კი განმარტავს, რომ საარჩევნო სუბიექტმა დაყადაღებული ანგარიშების გამო საბუთების მოსაკრებელი თანხა ვერ გადაიხადა. ამიტომ ამ პირადი ანგარიშიდან 100 ლარის ოდენობის თანხა გადარიცხა, რასაც კონტროლის პალატამ უკანონო საარჩევნო შემოწირულობა უწოდა. ადვოკატი განმარტავს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფ თამარ გიორგაძემ დაასაბუთა საკუთარი გადარიცხვა და ანგარიშზე არსებული თანხის წარმომავლობაც, თუმცა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა გიორგაძე დაკითხვაზე მაინც გამოიძახა. მოსაგრებელი ვერ გადაიხადა საარჩევნო სუბიექტმა იმის გამო, რომ დაყადაღებული იყო საბანკო ანგარიშები და ვინაიდან მუშაობაში ხელი ეშლებოდა, ამიტომაც ფიზიკურმა პირმა გადაიხადა, რომელიცაც გაფორმდა შემოწირულების აქტი შესაბამის პარტიასთან, ანუ მოცემულ შემთხვევაში რესპუბლიკურ პარტიასთან. შეკითხვების ძირითადად დასმული იყო მის შემოსავლებზე, მას საკმარისი შემოსავლები აქვს. ჩვენის აზრით არანაირი დარღვევას, ადმინისტრაციულ დარღვევას არ ქონია ადგილი. შედეგს ველოდებით, რა გადაწყვეტილებას მიიღებს აუდიტი მოცემულ შემთხვევაში.